განაგზობთ გამოშვებას და ტრადიციული ვიქტორინის დროა ჩვენს ეთერში, ჩვენს მაყურებელს აქვს შესაძლებლობა დასაჩუქრდეს. წმინდა ნინოს ხატით, რომელიც ლესელიძის ქუჩაზე მდებარე საეკლესიო მაღაზია ალილომ დააწესა. Ამ ხატით დასაჩუქრდება მხოლოდ ის მაყურებელი, რომელიც სწორად გასცემს პასუხს ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვას. Შეკითხვა კი ასეთია: კითხვა მოციქულთა საქმეებიდან, ორივე მათგანი რომის მოქალაქეა და აცხადებს, რომ მან დიდი ფულით მოკაცრავად, ორივე მათგანი რომის მოქალაქეა. ერთი აცხადებს, რომ მან დიდი ფულით მოიპოვა ეს მოქალაქეობა, მეორე კი ამტკიცებს, რომ ეს ტიტული დაბადებიდან მიიღო. ვიმეორებ შეკითხვას: ორივე მათგანი რომის მოქალაქეა. ერთი აცხადებს, რომ მან დიდი ფულით მოიპოვა ეს მოქალაქეობა, მეორე ამტკიცებს, რომ ეს ტიტული დაბადებიდან მიიღო. ვიზეა საუბარი, ჩვენ ველით თქვენს არებთ ტელეფონის ნომერზე 911 880. აქვე კი მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. მამაოსთან დარეკვის და შეკითხვის დასმის შესაძლებლობა თქვენ გაქვთ, ოღონდაც უკვე სხვა ნომერზე, ეს არის 911 808, ამ ნომერს თქვენ ხედავთ ტელეფონის ნომერზე. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება მშობლების და შვილების ურთიერთობა. მივესალმებ მამაოს, დაგლოცეთ მამა. დაგლოცოთ, მშვიდობიან დილას გესურვებთ ყველას. მადლობთ. Მე როგორც მატყობინებენ, პასუხია უკვე ვიქტორინის და ამიტომ კარტრებული საზოგადოება ძალიან. ძალიან კარგია პრინციპში. დიახ, გისმენთ. ალო, გამარჯობა. ათასის თავი და პავლე მოციქული. დიახ, მართალი, ბრძანდებით, გილოცავთ თქვენ დასაჩუქრდით ამარა ჩვეულებრივი ხატით, რომელიც ლესელიძის ქუჩაზე მდებარე საეკლესიო მაღაზია ალილომ დააწესა. თქვენი სახელით გითხარით, ქალბატონო. ნახელა. ძალიან სასიამოვნო, დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და აქვე დაგემშვიდობებით. Мама, მოდით მაყურებელს ჩვენ წინა გადაცემაში წინა შაბათს დავიწყეთ საუბარი მშობლების და შვილების ურთიერთობაზე, მაგრამ სამწუხაროდ დრო აღარ გვეყოდა, ამიტომ ვერ განვავრცეთ და როგორმე უფრო ვრცლად ავხსნათ საზოგადოებას, თუ როგორი უნდა იყოს მშობლების მიმართ დამოკიდებულება. ჯერ კიდევ ძველ თქმაში სოლომონ ბრძენებს ძალებს: დაიცავი ჯული მამისა შენისა, ნუ გადახვალ სწავლებას დედისა შენისას. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ აგებით არ უნდა მივიღოთ, რა ხორციელი მამაზე და ხორციელი დედაზეა საუბარი. აქ არის მამის რჩულზე, მამა ღმერთის სწავლებაზე, რომელიც სინას მთაზე მიიღო მოსემ და გადაეცა ებრაელებს და დედა ეკლესიის, ასე ვთქვათ, სწავლება. ახლა რა თქმაში, ჩვენთვის უკვე საცნაურია, რომ მამას ვეძახით ღმერთს და დედა არის ჩვენთვის ეკლესია. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ის ადამიანები, ვისი ურთიერთობითაც, ვისი სიყვარულითაც უფალმა ინება ჩვენი ამ ქვეყანაზე მოვლინება, რა თქმა უნდა, უნდა ვცეთ პატივი. თუმცა ღმერთმა იცის ჩვენი დაცემული ბუნება და ათმცნებაში, კერძოდ კი მეხუთე მცნებაში, გარკვევით, განმარტებით არის გადმოცემული ეს სწავლება. ათმცნებაში მხოლოდ მეხუთე მცნებაა განმარტებული. წერია, რომ მე ვარ უფალი შენი ღმერთი და არა იყვნას ვაღმერთები ჩემსა გარეშე. მაგრამ რა გელოდება აქედან გამომდინარე, არ წერია, თუ აღიარებ ღმერთს. მაგრამ იქ წერია: პატივი ეცი დედასა და მამასა შენსა, რათა კეთილი გეყოს და კურთხეული იყო ქვეყანასა ზედა. პასუხიც არის გაცემული და განმარტებაც არის, რომ თუ გინდა, მე მგონი ყველა გონიერს უნდა, რომ კეთილი იყოს და კურთხეული იყოს ქვეყანასა ზედა. და თუ ადამიანი პატივს არ ცემს მშობელს, ბუნებრივია მისი კეთილდღეობა იქნება ხალმოკლე. და რატომ? რომ უფლის წყალობა, სიკეთე, მადლი და სწავლება და ეკლესიისა ჩვენ მშობლების მიერ მოგვეცა. მშობლები გვასწავლიდნენ ამას. ნუ იყო დრო კომუნისტურ რეჟიმში, სამწუხაროდ ჩვენი მშობლები შეიძლება იმდენად ეკლესიურები და იმდენად გასწავლულები არ იყვნენ საღვთოს ჯულში, მაგრამ მათი ქმედება, მათი პატიოსნება, მათი სიყვარული და სიკეთე ბუნებრივია ჩვენში იყო ყოველთვის უხილავად გადმოცემული ღვთის დიდებისა. რატომ არის, რომ ქართველი ადამიანი ყოველთვის რეაგირებდა დედის გინებაზე? აი, ჩვენ ვიყავით საბჭოთა არმიის რიგებში და ყოველთვის იქ დედის გინება და შეურაცხყოფა ჩვეულებრივი ამბავი იყო. გამარჯობასავით იგინებოდნენ დედას, მაგრამ ქართველი ადამიანს, როგორც კი დედას ვინმე შეაგინებდა, ის ყველაფერს, ვთქვათ, დაამხობდა თავზე მის მაგინებელს. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართველი კაცისთვის დედის გინება არის ღვთისმშობლის შეურაცხყოფა, დედა ეკლესიის შეურაცხყოფა. თუმცა სამწუხაროდ ეს დღეს ასე აღარ არის. ხედავთ, რომ ჩვენ მხოლოდ სადღეგრძელოებში გვიყვარს მშობლების პატივისცემა, ფეხზე ადგომა, მათი დალოცვა და საქმე საქმეზე რომ მიდგება, შეიძლება დედას ჩვენ პური არ ამოგუტანოთ მაღაზიიდან და მამას არ გავყვეთ ასე გარკვეულ სამსახურში და
Asta e șemde. Ai avut o salie, ca și ta, uțhebi și ulebi, sau de nebam, pro moimata. Asta n-ar fi să-i dau și rebuli, m-am sobat și m-a curățat și vaxa ne promășe, uțile, conșegitele tare, cu telefonul, suntem uzeți hrast, hermeti, ruas, roate, asfalt, contuis. Nici nu e luat, nici echit, hoci, nici s-au obris, temari, tocate, șobile, bista, șuile, bisur, tiertoba, ai mama, la mogi brunte, uțhebi și ulebi, tanda, ca și țarte, tras nici ne-au. Uțghebișuili, rogori Adamieni, și aici le va ceai toală să uțghebe. Radcă unde uma duri Adamieni, vin să arapat armei cineus, ușoble tan urtier tobas, arapsos, vinari, visi gori să aris, romigi, uplis, șemok medeba, romigi knileba, da tavale bulia, romigi scenașe, esari umadlo, ugunuri, da, așa de olat, zmedat semul Adamieni, visați, aranera, da, arapat armei acinia, tu, saidan, modis, misi, așa de cuat arsebopa. La Adamieni, tot ce au gurdeva, nu-i de baroi, ghida vale buliop, tu ești naș. O să Adamieni, Ivic, ai stavișe, m-am cumeț, ai mașină de vau, e o gunuri, da, e scoveltuis, șadis, ucesovas. Adamieni, rom, da, e ce dacă am uat ceva, cum ar trebui să am otrida, m-a stacea, snobiere, bași, somna, dacă ar guli să am otrise. Ți-i cu nostalgia, da, o gurdit, nostos, algeos, nici neaus, ai un dacă ar guli să somnas. La Adamieni, scoare, viseul, mizani, unde ai fost, da, burneba, sau pluțe, iași. Titkmi, scola, Adamieni, tel ca să obriu pe și oart, uzgrebe și lebi. Nu mai trebuie neclebat, zogi taburnebuli, zogi gzași oart, taburnebis proces și oart, magram, umravle soba, mai înți, ca și o rebuli oart, sau tot ce ești. Anu, ola, hibli zgomare oba și oart, ola, bune baris, tațe muli, da, teli, ce niți horebi, stauari, mizani, aris, taburneba, sau plot ce ești. Ce niți horebi, ce niți tauari, ai însopel și mohaze oba, spareze oba, hoațele, șroma, loțua, sikete, hoilive, ert mizan, se însa horeba, rom, ce în. David s-a dus Julie, mami s-a cionisă, da, nu gada uart sau lăbaș de disa cionisă, da, es horțieli, hilul liga gebit, aris, cioni horțieli, șoblebis, bate visema, dar apoi da pe liga gebit, marto de disa mamis, aramatim șoblebisat, da, cioni țina brebisat, is Adamiani, rugut, svinda Ilia Martalib, zanebis, rumalic, icre, ivicre, saputari, eris istorias, uge, aharicot deba Adamiani, da, is, aris zalien sudi Adamiani, da, cioni da guaxo de svinie, po cioni, mama, papa, რაც ხოვრობით ცხოვრობდა, რა კარგ საკეთებდა და რაც უცაკეთებდა, ხომ? უნდა ვიცოდეთ თქვათ, მათ რა ეშლებოდათ, რომ ჩვენც ეს აღარ გავემეოროთ. ესეთი სწავლება წერია ძველად თქმაში, რომ პაპამ წემალი ჭამა და შვილს კბილები მოეჭრა. Ძალიან საინტერესოა. ახალ თქმაში მსგავსი რამე აღარ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ინდივიდუალურად აგებს პასუხს ჩადენილ ცოდვაზე, მაგრამ გენეტიკაში, რომელიც გადმოგვეცემა ჩვენ 23 ქრომოსომა დედისგან და 23 მამისგან, აი იქ არის კოდირებული ყველა ის უკეთური, გარკვეული ცრუ და მავნე სწავლებები და ქმედებები. Ჩვენ უნდა კარგად ვიცოდეთ, რომ რა ეშლებოდა მამას, რა ეშლებოდა დედას, მათ წინაპრებს, რომ ჩვენში ის აღმოიფხვრას, რომ პაპის ნაჭამა ტყემალმა ჩვენ კბილები არ მოგჭერას. თუმცა მიდრეკილება იქნება აქეთ. არასდროს ძალიან ხშირად ვთქვას უცმის უცმდესობას, როცა აპირებთ და ოჯახებას, კარგად გამოიკვლიეთ, ვინ არის თქვენი მეუღლე. Საიდან მოდის, ვინ არიან მისი მშობლები, ნათნათესავები, რომ იცოდე უკვე მას რა პრობლემები ექნება შენთან ურთიერთობაში, რომ შენ კი არ გაკიცხო ის, არამედ დაეხმარო გამოსწორებაში. ეს ძალიან საყურადღებოა, ჩვენ ხშირად ამას არ ვაკვირდებით, ძალიან ესეთი მარტივად წვეტავთ ყველაფერს და იმიტომაც არის ჩვენი ცხოვრება ასეთი მოუწესრიგებელი და ძალიან ბევრი მცდარი ნიუანსებით სავსე. Mă მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი ტელეფონის ნომერია 911-800, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ამ ნომერზე და დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა მშობლების და შვილების ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ახლა კი მამა, მოდით კვლავ განვაგრძოთ უძღებ შვილებზე საუბარი. Სად არის რეალურად პრობლემა, როდესაც უძღებ შვილებს ვაწყდებით? Ჩვენის აღზრდის პრობლემა თუ უბრალოდ იმ გარემოცვის, სადაც მერე უკვე ეს ადამიანები? Რა თქმა უნდა, ყველაფერი ერთად. Ამის შესახებ ჯერ კიდევ პირველ საუკუნეში მაცხოვარი ბძანებს, რომ აღდგებიან შვილები მშობლების წინააღმდეგ და იქნება დაყოფა. Და ჩვენ უნდა ვიცოდეთ გარკვევით, რომ ეს პერიოდი, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ, არის აპოსტასიის ხანა, ანუ ღვთისგან განშორების და უსიყვარულობის ხანა. Შეიძლება ვინმეს ეგონოს, რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი დღეს ეკლესიურ ცხოვრებას იწყებს დაძრების სავსეა მრევლით, მაგრამ არც ქუჩას ეტყობა, არც ოჯახს და არც საზოგადოებას, ხო ეს? ეს გარეგნული ფარისეული დამოკიდებულება უფრო არის ხშირად. ასე იყვნენ ფარისეულებით პირველ საუკუნეში, როცა მოვიდა ქრისტე, ძალიან მაღალფარდოვანი სიტყვებით საუბრობდნენ, ტაძრის წინ იდგნენ და მოჩვენებითად, ასე ვთქვათ, ლოცულობდნენ, მაგრამ მაცხოვარი მათ შეახსენებს ამ ხელს, რომ წყალობა და სამართალი დავიწყებული გაქვთ.
ასევე შეიძლება ითქვას ჩვენს მიმართულებით, ადამიანი შეიძლება ყოველდღე დადის ტაძარში, ერთ წირვას არ ასდენს, მაგრამ სახლში მშობლის პატივს არ სცემს. Არ უყვარს საზოგადოება, არ უყვარს მოყვას. Თქვენც თუ 10 მცნება შედგება ორი ნაწილისგან, პირველი 4 მცნება არის ადამიანის უფალთან ურთიერთობა და 6 მცნება, რომელიც მშობლების პატივის ცემით იწყება, ხას უსვამ, მეხუთე მცნებით იწყება უკვე მოყვას სიყვარული. Da, pida, წარმოიდგინეთ, მას კი არ გეუბნები, რომ მეზობელი გიყვარდეს ან ნათესავი. Შეიძლება გონიერ არსებას უფალმა შეახსენოს, რომ პატივი ეცი დედასა და მამასა შენს. Თურმე აუცილებელი ყოფილა, ხო? Ყველაზე კარგად ხომ ჩვენ უფალი გვიცნობს. Ჩვენი ზედაცემული ხასიათი ყველაზე კარგად იცის უფალმა და გარკვევით, თან განმარტებით მიგვანიშნა, რომ პატივი ეცი შვილო დედასა და მამასა შენს, რათა კეთილი გეყოს და კურთხეულიყო ქვეყანასა ზედა და რომ არ ვცემთ პატივს, იმიტომაც არავად კურთხეულები ქვეყანასა ზედა. Ეს არის რეალურად ყველაზე ძლიერი სიყვარული, ალბათ დედამიწაზე, რადგან არასდროს არ ქრება. Აი ამიტომაც არის ჩვენი ქვეყანა ასეთ მდგომარეობაში, რომ ჩვენი ქვეყნის გადარჩენა ჩვენი ოჯახებიდან ეწყება. Ჩვენ ოჯახებში უნდა მოწესრიგდეს შვილებსა და მშობლებს შორის ურთიერთობა. მაყურებელია ხაზზე დილამშვიდობისა. Უკეთესად გამარჯობთ. ჩვენ თემა შეიძლება შეიძლებოდეს ესეთი შეკითხვა მამაოსთან 25 წლის ოჯახი მაქვს და ახლა გავიგერო ჩემს მეუღლეს ორი უკანონო შვილი, რომლისთვისაც გვალიცოქს მისემომ და ძალიან მიჭირდა მამა ორას მისჯებს, როგორ გავაგრძელო ცხოვრება ამ ადამიანთან. Რთულია უხერხული და უცნაური მდგომარეობა, თუმცა მსგავსი ბევრი ხსმენია, მაგრამ რადგანაც მოხდა ცოდვა და დაშვება ასეთი ცოდული მდგომარეობის და დაიბადა ადამიანი, რომელიც უკანონოდ არის ნაშვები, მასაც ჭირდება პატივის ზემო და ყურადღება, ხომ? იმ ბავშვს ხომ არაფერი დაუშავებია და მისგან ჩვენ შევქმნით რეციდივის და ცუდ ადამიანს, ხომ? მას თუ ჩვენ ხელს ვკრავთ და გვარს არ მიცემთ, არ უპატრონებთ, ის გაზდა გაიზდება საზოგადოებისთვის მავნე პიროვნება. ამიტომ ქმარმა უნდა მოინანიოს აუცილებლად და ის შვილიც უნდა მივიღოთ ოჯახში, როგორც საკუთარი შვილი და მას უნდა, ასე ვთქვათ, გარკვეული ყურადღება მივაქციოთ, სითბო და სიყვარულით ჩაუნებოთ ამ ადამიანს. იმიტომ რომ ასე თუ არ იქნება, კვლავ ცოდვა გამრავლდება. ისიც მსგავს ქმედებას ჩაიდენს, შექმნის უკანონო ოჯახს და ცოდვა გამრავლდება ამით. ამიტომ ჩვენ ცოდვა, ცოდვის ქმნა უნდა შევწყვიტოთ და სიყვარულით, მიმტევებლობით და უბრალოებით უნდა ეს ყოველივე გავანეიტრალოთ. კვამაყურებელია ხაზზე დილამშვიდობისა. Алло. Ისმენთ. შეკითხვა მაქვს მამაოსთან. ჩემი ვაჟი შვილი არის 33 წლის ხდება ეხლა. Და რაღაც არის დედა ვარმე, დედა ვიყავდა. ეს იგი ისე რაღაცნაირად, აი დიდ გულზე არის, თითქოს რაღაცას, აი რა უნდა ვერგებულობ და ძალიან ისე მდგომარეობაში ვარ, თალკე ცხოვრობს და მე სულ ნერვიულობ, სულ განცდაში ვარ, ხო არაფერი უჭირს, ოჯახი აქვს თავისი. ხო და აი როგორ მოვიქცე, აი თბილისის თითქმისაც ისე და ასეთა, მაგრამ მაინც ორაფერს ვერ გავდივარ. რამდენი წლის არის თქვენი ვაჟი შვილი, შეგვახსენეთ? 33. აი გულ ჩეკით. ამ შემთხვევაში ძალიან ძნელი ადამიანმა გაიგოს მისი შვილიც რომ იყოს, რა უნდა მეორე ადამიანს, იმიტომ რომ ხშირად თვითონ არიციან რა უნდა ამ შემთხვევაში ახალგაზრდებმა. ამიტომ ჩვენ დედის როლი ამ შემთხვევაში არის მხოლოდ წინა უფლის წინაშე ლოცვა. ვედრება უხლმოყრით, რომ უფალო ჩემი შვილი დალოცე, აკურთხე, გაუგზენი გონება და დაეხმარე მას. ხშირად მომიწყენენ ქალბატონები, დედები ძალიან აქტიურად ერევიან შვილების ცხოვრებაში. მე ამას ერთ ქალბატონმა დაარეკა და აცხადებს, რომ ყავს ესეთი ბრძალი, რომელიც ეგონა კარგი და აღმოჩენილად ცუდი და ამას აცხადებს ტელევიზიით, ხო? ყველა დაუშვებელი, ამით პრობლემა კი არ მოგვარდება, უფრო გართულდება. ასე რომ ჩვენ ნუჩავერებით ჩვენი შვილის ცხოვრებაში, ჩვენ ხშირად დედიკოს ბიჭებს და გოგონებს ვზდით ჩვენს ოჯახში და გვინდა რომ ყოველთვის ვერეოდეთ მის ცხოვრებაში და გვაინტერესებდეს როგორი ურთიერთობა აქვს სულთან, რა საკეთებს, რა აქვს შესავალი, გამოსავალი, რითაც გაღიზიანებას ვიწევთ ჩვენი შვილების ოჯახებში. ასე რომ ნუჩავერებით ვილოცოთ მათზე. Tu rat comandă arctovani sine ceareas. Așa e leba, dați rulul imane bada, pola pe șase, tu cot, ceket pite barot, cot, abar ahteba, șer ne ugle sa ruguri utier toba, gaus, rase umne, vira vitra, rase umne va cemze, rase umne va cemze, da se șendec de, da se șendec. Asta e rumai, este da misi, am gomare oba și rumai, mi-a dorit, misi sulieri, gomare oba, hararis mota se regăbuli. Sa cum are si, am calbator, ma guli, tilo, ce o să fli sine, ta o tas dam și deba, ta misi și ulis, hore, bați mota se regăbă. Clama, urebelia, haze, dilam și dobisa. გამარჯობა. ვერთმა დაგლოცვით. მე მაინტერესებს, როდის შეიძლება ვთქვათ ბავშვს, რომ ის არის ნაშვილები და არის თუ არა საჭირო
Titi mă duc la capitan, tu ești de la parsut, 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 tu ești Răgaz cu a adamian ma gutras masan mezobel manch cu bizdrosan răgaz nici nici smoge bitho mes colapiri sa ciroa mam shoble bizgangai gusta aux nesrom shuli sa apana tidi sa tnoeba tidi siketi yahtu istinashe mar do dedoba da mamoba araris khortsieli mshobloba ეს არის მე ფიქრობ უფრო მეტიც რომ შენ ღმერთმა მართალი არ მოგცა შვილი მაგრამ შენ ხარ კეთილი ადამიანი არ გაბოროდდი არ ჩავარდი განრისხებაში და აიყვანე ბავშვი და ზრდი მას საკუთარი მშობელივით Deci, ar fi ძალიან დიდი სიკეთე და ყოველივე კარგია თუ მოძღვარიც აუხსნის, მშობელიც აუხსნის და დარწმუნებული ვარ, შვილი ამას გაიგებს. Თუ ჩვენ ამას დაუმალავთ, იგი მაინც გაიგებს ამას და მე შეიძლება საყვედურებით აავსოს მშობლები და უთხრას, რომ თუ ასე იყო, რატომ არ ვიცოდი მე. Სასურველია უთხრათ, როგორც კი ბავშვი შევა ასაკში. Აი, კლავ მაყურებელი გყავს ხაზზე დილემშვიდობისა. დილემშვიდობისა. მოგესალმებით. ბაბა. Ne, ce gritva bactueta, avihva ne gogoda, hutitri, gavzarze oza hutitri, dileci umagleci ganasleba sa medicinu, universiteti upasodava tavrebide, gaigo mere ima cihda neugle, da, utres rom avanilia. Da, bima tova, huti telia, ehla sur marto, sapu da atitli, avad buhoki marto, vad da uradreba zarmakte. Radka, unde zalien zime drumareuba, sasurveli. Radka, ricap zeleba, zine, șekit, hoi, sasurveli. Am crăbat oameni, știți, m-a dat ușoară, mi-a trebuit, m-am dat sum, da, e tocmai mi-a spus povelive, isba ahal gazda, m-a omuzat de veli, e oameni, știți, m-a spus urvili, isba ahal gazda, m-a idzevnos, m-a zgoare ceaerios, ahloble bi ceaerio, n-am sakit și, da, is tuh tiz gridan gada vardin liarari, auzilevat, unda da brundes, te da stan, an ura dreba mi-a acțios mai, si mi-a trebuit, mas auzilevat, e knal probleme, dacă tu ești inaș. Am hela se kete gauke, ta adamien, m-a tuns avna da opet, rot, m-a sret, m-a unda, Da, is masrom șeiknuva probleme bi sa uclibă da vrunde ba de dastan da moina nevs. Am șeim întrebași, am calbator mai echla arunda, se tocat arunda dascavulos, sudat arunda moicces, ilocos, da, șuli da vrunde ba ma sa uclibă, trato cu vrunda ilocos, upalo ca uxeni, ceim șuli zgoneba, da inahos, is racme mișis gaokete, romios madlieri, romans, vertma ca sa stelebi armoulinos. Auzileba da vrunde ba tkvenișuli, tu gulis hmerebit ilocept, upali auzileba da vrunde smas. Mătulă, mă mă, cu alma curebelia, haizda, te lăm și dobisa. Te lăm și dobisa. Deci mă dar vrunde. Al zota putiți vaji. Ivar meu recoți năpășită, mă ogles și lui arhas. Dar e ca că adam el e de minteru, caută și lui, nu e tăl, a vas probleme, ca o momeșă. La bine, tăl, nu știu, ană potere, vizca, că ce păsta, mama, ce v-am îți vorba, Cutrelarmul, să mă numit care a schimbat la o dată, mai slab e de asta. Da, smice, mama. Bine, mă duc la șechit, hoi, stresi. Radka, unde ești? Când îmi gata să-ți vede, robor moi, ce uit, ruca, asta e ce s-a Curtheu Arkonda, nu am dreptes, mă picroprom, medicina Indonezia a sulirom, tot, igi, activura tehmareba, adamien, filos nobaș. Medicina, tatginiti saga, mertma daloca, echimebi, da ise echimebi, romlevit, dreps mușauben, ozdavot hisatis galmalobaș, imitom, romčeni genopondi, gamraudes, taka izardus, da čuen, bihot mraval, se tkvat, ricovani eri, tam še întrebași, medicina ereva, čuen filos nobaș, mi-a ktati naundegos, verapes urheda. Anu, helonuri, gana copireba, še izleba, igos, ktizgan, da še vidok, te kurthe ulic. Astrum, raga, sašineleba, da ktizgmoba, amaši, araperiara, rimagram, olaze mire bulu, forma mai înțeară, șuli sa oana. Cum să ce îngauzi de, să tot cât. Da, și unde cauți le, vă vedeți, vă vedeți. Atunci, ați gana copiere, bă, arc zala o secresie. Mă cu ce bispate, vi se mai zic, ne vi s-au brot, calbatoni, asa ca oanii, coromelit s-au brot, da.
ძალიან რატომ თქვი რომ მას პრობლემები ექნება რომ ადამიანი რომელიც გაზარდა რა მნიშვნელობა დედა თუ არ არის მისი ხომ ამდენი რამე გაუკეთა ანუ ის მისი შვილი არის უმადური ღვთის წინაშე პირველ რიგში და ეს უმადურობა მას წინ დახვდება უძლებლად და სანამ ღმერთი მასზე განსაცდელს არ დაუშვებს მანამდე ჯობია მან მოინანიოს და დაბრუნდეს ადამიანი რომელიც არის უმადური ის ადამიანად არ იწოდება იმიტომ ის ის ყველა შემთხვევაში ღვთისგან განშორებულია უძღები შვილია და მას ძალიან ბევრი პრობლემები შეექმნება აი ეს ყველამ უნდა იცოდეს და რატომ უნდა უცეთ მოხუცეს პატივი ძალიან მარტივად ვიტყვი ავიღოთ ხატი არის ახალი შექმნილი ხატი და არის ძველი ხატი რითი ფასდება ხატი სიძველით ხომ რატომ სიძველით იმიტომ რომ ბევრი სანთელია დანთებული მის წინაშე მრავალი ლოცვა აღსრულებულა მრავალი წირვა ლოცვა მოუსმენია ანუ ჩვენი მშობლებიც ხომ ჩვენზე დიდი ასაკით არიან ხომ მას ჩვენზე მეტი ულოციათ მეტი უშრომიათ მეტი ქველმოქმედება აღსრულებიათ მეტი ჯაფა და ვარანი გადაუტანიათ ანუ ესენი ნალოცი ხატებივით არიან და თუ გინდა რომ ჩვენ მადლი მივიღოთ მათ თაყვანი უნდა ვცეთ უნდა მოვეფეროთ უნდა ვიამბოროთ და როგორც მისი უწმინდესობა არაერთგზის გვასწავლის როცა კურთხევა ავიღოთ მათგან თავი დავხაროთ სახლიდან გასვლის წინ და უთხრათ დედა მამა დამლოცე აკურთხე და დალოცულები და კურთხეულები ვიქნებით აცდა მარადის და უგუნეთი უგუნისანთ ძალიან მარტივია მე მგონი ამას დიდი ფილოსოფია არ ჭირდება მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 911-808 ჩვენ საუბრის თემა გახლავთ მშობლების და შვილების ურთიერთობა მოძღვარი გაგცემთ პასუხს თქვენთვის მნიშვნელოვან შეკითხვაზე აქვე მინდა მამა ერთ საკმაოდ პრობლემატურ შეკითხვას საკითხს შევეხო ჩვენ ყოველდღიურობაში საზოგადოებრივ ტრანსპორტში ხედავთ ზოგადად უფროსების მიმართ ძალიან ცუდ დამოკიდებულებას და უპატივცემულობას საიდან მოდის ეს რატომ ხდება ასე და მოუწოდოთ საზოგადოებას რომ ეს არის მართლა დიდი დანაშაული რა თქმა უნდა მე ჯერ კიდევ ბავშვობაში როცა ვიყავი პიონერი კომკავშირის სკოლაში გვასწავლიდნენ უფროსების პატივისცემას და კერძოდ როგორც თქვენ აღნიშნეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში როგორც კი ამოვა ასაკოვანი ადამიანი მაშინვე უნდა წამოხვდე ფეხზე და დაუტმეთ ხობა ამის სწავლება აღარ ხდება არც ოჯახში არც სკოლაში ასეთი არ ვიცი მე არ მომისმენ პირად არ მომისმენია მაგრამ ესმის რომ რაღაც უნარჩვევები თანამედროვე უნარჩვევებში წერია რომ თქვა თუ შენ ზიხარ და ბილეთი გაქვს აღებული რომ ამოვა თქვა ასაკოვანი ადამიანი არ უნდა დაუთმე იმიტომ რომ შენ აღებული გაქვს ბილეთი ეს არ ვიცი ეს მართლა ასეა თუ არა მაგრამ ვერც ლაპარაკობენ ამის თაობაზე ბილეთი გაქვს აღებული თუ არა მაგას რა მნიშვნელობა სინდის ხო გაქვთ ნუ თუ არ გაწუხებს ის რომ ადამიანი რომელიც ოხრით ძლივ-ძლივ ამოვიდა ტრანსპორტში და დგა და მოცხენელი სახით გიყურებს ან შეიძლება არც გიყურებს იმდენად კეთილშობილია და არ უნდა რომ შეგარცხინოს ხო უნდა შენ ამ დროს ვიხარ გაბრწყელებული ასე თქვა და სულ არ გაინტერესებს შენ გვერდზე რა ხდება ეს არის უღმერთობა ეს არის უსიყვარულობა ასეთი ადამიანები ძალიან საშიშნე იქნებიან ჩვენი მომავლისთვის ხო ჩვენი ახალგაზრდობა ეხლავე თუ არ გაიწუთნა და ეხლავე თუ არ დაიმოძღვრა ასეთ საკითხებში ჩვენ მივიღებთ უღმერთო მომავალს ხომ ჩვენი ახალგაზრდები იქნებიან ძალიან ისეთი ძიმე მდგომარეობაში ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო სოფლიო ისტორიაში წერია არ ვიცი ბრაზილია თუ არგენტინა რომელღაც ქვეყანაში ესეთი წესი ყოფილა როგორც კი ადამიანი მოხუცდება და ყოველად უარგისი გახდება ანუ არაფრის გაკეთება რო აღარ შეუულია და წევს ლოგინში გაყავთ იგი რაღაც გარკვეულ ხევში ველში და ტოვებენ იქ რომ თავისით გარდაიცვალოს და ერთ-ერთი მამა მაიყვანა საკუთარი მამა დასვა ურიკაზე და მიყავს ამ ხევში და მას მან გაიყოლა საკუთარი შვილიც რომ დატოვა мама იქ და მოდის დატოვა ურიკაც იქ და შვილი ეუბნება мама ეს ურიკა წავიღოთ თან რაღაც გვინდა შვილო შენ რომ მოხუცდები ხომ უნდა მოგიყვანო ესე ვარ ანუ შვილმა დაინახა მამის უარგისის აქციელი და იგივეს გაემეორებს ხომ ასე რომ თუ ჩვენი შვილების ქმედება არ მოგწონს ეს ჩვენი ბრალიც არის ჩვენ არ გვისწავლებია შვილებისთვის ჩვენი მშობლების პატივისცემა ჩვენი შვილი რო ხედავს რომ ჩვენ მშობელს ცოტა უხსეთ ველაპარაკებით ან ხმამაღლავ ესაუბრებით ვაძლევთ შენი შვილებს უყვირით და არ ვექცევით კარგად შვილიც იგივეს გაემეორებს მე და რა გასაპირებია რომ ჩვენმა შვილმა ავტობუსში ადგილი არ დაუთმოს ასაკონ ადამიანს მან ეს ოჯახში ისწავლა და ამიტომ ჩვენს ოჯახში ყველაფერი კარგად უნდა გავაანალიზოთ და ჩვენი შვილები რომ გამოდიან ოჯახებიდან უნდა იცოდნენ პატივისცემა და ეს უნდა ისწავლონ პირველ რიგში არა მარტო ისეთ რა არის ძალიან ბევრი მშობელი ეუბნება შვილს ასე მოიქეცი თვითონ არ იქცევა ასე პირველი დარიგება არის მშობლის კეთილი ქმედება რა თქმა უნდა შვილო შენ ისე კი არ მოიქცე როგორც მე ვიქცე რასაც გეუბნების გააკეთე მაგრამ ჩვენი შვილებისთვის მთავარი სწავლება არის ჩვენი კეთილი საქციელ ეუნები შვილს ილოცე შენ არ ლოცულობ ეუნები არ შეიგინო შენ იგინები ეუნები არ მოწიო შენ ეწევი ეუნები პატივი ეცი ასაკოვას შენ არ ასე პატივს და მარტო სიტყვების ასე თქვა ცარიელი ბრახაბრუხი აზრი არ ექნება ხომ
Piradik medebit vasalo ჩვენშილებს სხვა ადამიანების ბადების ცენტრი. Ეხ, ჩვენ ყვა მაყურებელი გყავს ხაზზე დილამშიდობისა. Алло. Алло. გისმენთ? მოგესალმებით, დამოწით მამაო. ერთმა დაგლოცოთ. Ძალიან მოკლედ მამაო, ჩემ პრობლემას როცა გამთხოვდი, მოწყურის კურთხევით გამთხოვდი, ბიჭის მშობლების კურთხევით და ჩემი მშობლების კურთხევით, მაგრამ ჩემ ქმარს ცოლი ყავდა უკვე. Odnav chauciet televizor, tu შეიძლება. Მოშორდები ტელევიზორს. Da. Da, როცა ჩემმა მოწყვერმა გაიგო, მითხრა რადგან ჯვარ დაწერილი არ არის ის. შენ შეგიძლია გაყვეღოთ არ დაგიკრძალოს ეკლესიური ცხოვრება. წლინა ხევდის მერე როცა ჩვენ შევყოდეთ, შემა მეუღრე თავის ყოფილ ცოლთან ურთიერთობა განაახლა, შვილიც გააჩინეს, ცოლად მე ვარ, ჩემთან არის, მიდის ხანდახა. Dar როდესაც ამაზე უკვე პრობლემები შევექნა, ჩემმა მამამ თვითონ ასე მითხრა, რა შეიძლება ის არის, მე ასე მინდა, ჩემ შვილს ერთ მაქედან გაუყაროთ ხელი, მეორე მიქიდან და ასე უნდა ატაროთ, მე უთხარი თქვენ რო იცოდეთ, რისთვის იმეტებ თქვენ შვილს, ორივის მაპატიეთ ესე უთხარი, ჯანდაბის იქით გაგვიშვებთ, უსკურის პირზე ხელს გრავთ მეთქი. Tu trebuie să ne trăiți meditele a etatuat. Ce mi-am scris cu trebuie tro arde angrii o cea și le scere. Și nicioarea e doar te mara. Ai am mama am tiltan, dar dedam tiltan romărit. Bucă mii de sojar și dar o destă de didi suprana te sa obe i gripeva. Mi-e handa han mi-e sui suprema ram am smori geobit. Han ismi ras han me. Mi-e vici ro ce mi-e joarea da. Ce mi-e smagram ai zo graunda gage tu zaset și mtola și calma. Pe tunța ce mi-e moțulis cu treva să arăs o de să arvar gos dideba de madloba am ispe suprați. Dimadloba, șochet, hoștiți. Să doherhuli situația, tu ki moțgulis kurtkhevit, gatkhovd da is adamiani, ise moțgvars kitkhos ra unda gaaketos. Qam shemtkhovashi, raton gaqitkheba chven is adamiani, kho? Rogorc moțgvarma misa kurtkheva rom gaqevi, ise moțgvarma unda utkhras. Ekhla rogor moiktses, imtoro aseti mshrali natkvami ro, akhan mas jvari ar dauzeria, is soli ar ari, ese ar khdeba ra. Dghes nakhevar chven kveqanashi umravlesi ojekhebi jvar dauzerlebi arian da raval shvilianebi da akhan jvari ar dauzeria, tra is misi soli ar aris. Ასე მშრალი საუბარი რომ აიცით რა არის, ნახან ჯვარი არ დაუწერია, ჩემი სული არ არის, ეს ქაბატონი აჩქარდა. Შეიძლება ხანდახან მოძღვარმაც შეცდომა დაუშვას და აჩქარებული კურთხევა გასცეს, ხო? ეს მოძღვარი რომ დაფიქრებული იყო და ეს ქაბატონი რომ მას ოჯახი აქვს და შენ ნახან ჯვარი არ დაუწერია, ასე მარტივად მოაგვარეთ ყველაფერი და უცბად ჩვენ დავიწერეთ მასზე, მივხვდით რომ სხვის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას ვერ ააგებ. Ასე რომ ასეთი აჩქარება არ შეიძლება ეხლა აი უნდა მივიდეს მოძღვართან ეს კალბატონი და კითხოს რა მომავალ კურთხევა როგორც მომეცი ეხლა დაკურთხე როგორ მოიქცი. Აი ჩვენ ეკლესიაში პოლიგამია არ აქვს, მრავალსულიანობა არ არსებობს, ჩვენ მუსლიმანები არ ვართ, ხო? ქრისტიანობაში არის ერთი მეუღლე. Ამ შემთხვევაში თუ ის ადამიანი დაუბრუნდება პირველ მეუღლეს, ამან უნდა აიყაროს ჯვარი და შექმნას მეორე ოჯახი ამ შემთხვევაში. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ორსულიანობა არ შეიძლება, ყველა დაუშვებელია. Ჩვენ ყველა მაყურებელი გყავს ხაზზე დილამშვიდობისა. მაკურთხეთ მამაო. ერთმა დაგლოცოთ. შეკითხვა მაქვს თქვენთან. მშობლების კურთხევის გარეშე შეიძლება თუ არა მოძღვარმა დასწეროს ჯვარი და რამდენად ის ჯულის კანონით ყველა შემთხვევაში მოძღვარმა უნდა გამოიკითხოს მშობლები თანახმა არიან თუ არა, მაგრამ თუ უცნაური პრეტენზიები აქვს მშობლებს, არის ხომ მე თქვა რომ აი ღარიბია შილო და არ გაყვე ვთქვათ, მაგის გვარი არ მომწონს, სიმაღლე, თვალების ფერი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ შევეკითხებით მშობელს და დავწერთ ჯვარს. Მაგრამ თუ მშობელს სამართლიანი პრეტენზია აქვს და აცხადებს, რომ ეს ადამიანი არის უზნეო, ვთქვათ, ნარკომანი, ლოთი და ასე შემდეგ, კი უნდა დავემორჩილოთ მშობელს. მაგრამ ყველა შემთხვევაში მშობლების უარი არ არის მისაღები ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მშობლების უარი არის ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე. მე არ მინდა ჩემი შვილი იყოს უბედური, ვთქვათ, იყოს მშიერი, უსახკარო და ამიტომ უბრძალავენ შვილებს გაბედნიერებას. Მაგრამ თუ მშობელი აცხადებს, რომ მისი სასიძო ან სარძლო არის ცუდი ორიენტაციის, უზნეო, ცუდი ყოფაქცევის, ამ შემთხვევაში ვარდებულია მოძღვარი რომ დაეკითხოს და ნებართვა გამოსთხოვოს მეკურწილებს მშობლებისგან. Მაგრამ შემ შემთხვევაში მაპატიო მშობლებმა და ხცდებიან, როცა შვილების ცხოვრებაში ერევიან და მათ უნდათ რომ ისეთ ასეულებია რომ აი შვილო მეთელი ცხოვრება გაჭირებაში ვიცხოვრე და მე არ მინდა რომ შენ გაჭირვებული იყო და მე მინდა შენ ყველაფერი წინასწარ გქონდეს მოგვარებული და მდიდარ ოჯახში შეხვიდე. ეს არასწორია, იმიტომ რომ ოჯახის ბედნიერება არ არის დამოკიდებული მატერიალურ კეთილდღეობაზე, ხო? ჩვენ უნდა ვიცოთ რომ გიყვარს შვილო შენ შენი მეორე ნახევარი ვისთანაც აპირებს შეუღლებას, ამ შემთხვევაში
შემთხვევაში წინ ვერ დაგიდგება ვერავინ, მაგრამ თუ გარიგება საკადგილი, რაღაც მოლაპარაკებას და როგორც დღეს ხდება ხოლმე, ხომ? აი ეს მას შემთხვევაში უნდა რა თქმა უნდა დავაკითხოთ მშობლებს. ასე რომ სიყვარულიდან გამომდინარე იქნება ოჯახი და სიყვარულს წინ ვერ გადაიღობება ვერავინ. ძალიან დიდი მადლობა მამა მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი.